შეიძლება პირველ რიგში დიდი მადლობა მოგზაურებისთვის. Უნდა დიდი მადლობა გადაუხადო ყველა ორგანიზაციას, ვინც მონაწილეობდა ამ ღონისძიებაში. თითოეულ თქვენგანს ყველა გულშემატკივარს მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ამ ღონისძიებას ისევ გავაგრძელებთ და უფრო და უფრო დავამჯობესებთ და ძალიან მოხარულები ვართ, რომ წლიდან წლამდე უფრო და უფრო იზრდება დაინტერესება ორგანიზაციების მხრიდან. Მინდა მიულოცო გამარჯვებულ გუნდს გამარჯვება ერთულოვნებას, მიულოცო ყველამ. Მინდა რომ დავამხნევოთ ფინალისტი PSP, რომელიც ორი წელია უკვე ზედიზე ფინალში მარცხდება. დიდი მადლობა PSP-ს. სანამ გადავიდოდეთ უშუალოდ მედლებით დაჯილდოებას და თასის გადაცემის ცერემონიალზე, მანამდე ჩვენ გვაქვს რამოდენიმე ნომინაცია, რომელიც მინდა გაგაცნოთ. დავიწყებთ ტურნირის საუკეთესო მეკარიდან. 2011 წლის მოყვალ ფეხბურთელთა ლიგის გათამაშების საუკეთესო მეკარე გახდა საქართველოს ბანკის მეკარე ალექსანდრე ჯავახიშვილი და ალექსანდრე ხოლძის. გილსო. შემდეგი ნომინაცია ესაა საუკეთესო მცველის ნომინაცია. ამ ტურნირის საუკეთესო მცველი გახდა ნოდარ ქუქჩიშვილი, აზერბაიჯანის საერთაშორისო მოთამაშე. ხოთ ნოდარს. მეორე ზედიზე ჩარშანაც საუკეთესო მცველი გახდა. მაშას შემდეგი ნომინაცია ლოგიკურად არის ნახევარმცველი, საუკეთესო ნახევარმცველი. საუკეთესო ნახევარმცველი ამ ტურნირის გახდა PSP-ს ნახევარმცველი ლევან სარდანაშვილი. ხოთ თავამხნევოთ, მიულოცოთ. ლევან ლობჟანიძე, მობრძანდი ლევან. მიხეილ ლობჟანიძე, ბოდი სტარდო. მოგეხსენება, ჩვენ ვებგვერდი გვაქვს და ამ ვებგვერდზე ყოველკვირეულად არის გამოკითხვა ტურის საუკეთესო მოთამაშის და სეზონის ბოლოს საუკეთესო მოთამაშის მთლიანი სეზონის. ამ ნომინაციაში გამარჯვებული არის ირაკლი ფირანიშვილი, გაუპირებად მაგის გუნდის წარმომადგენელი. გადავიდე ხერ. აბოლოს კულმინაცია და ყველაზე მნიშვნელოვანი ნომინაცია, ეს არის მთლიანად ტურნირის საუკეთესო მოთამაშე და ალბათ ყველა ხვდებით ეს პრიზი ერგო მიხეილ ლობჟანიძეს, კიდევ ერთი და ყველაზე მნიშვნელოვანი. Thank you.
დასრულდა ნომინაციების დაჯილდოვება ხაგადავალთ თასის გადაცემის ცერემონიალზე, მაგრამ მაგრამდე აუცილებლად მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენს მხარდაჭერებს, სასტუმრო რედისონს, დაცვის სამსახურ ინტერსეკიურიტი ჯორჯიას, კინზმარაული მარანს და კომპანია ნატახტარს, ასევე ყველა კომპანიას რა თქმა უნდა, განსაკუთრებით კიდევ ერთხელ PSP-ს, იმიტომ რომ ორი წელია ზედიზედ ფინალში მარცხდებიან და კიდევ ერთხელ ძალიან გთხოვთ, რომ ყველა ერთად გავამხნევოთ PSP და დიდი მადლობა გადაუხადოთ იმისთვის, რომ მონაწილეობთ. და რა თქმა უნდა, კომპანია ბარამბოს დიდი მადლობა გადავცეთ. ეხლა გადავალთ მედლებით და თასის დაჯილდოების ცერემონიაზე. ეს აღარ არის.